მარნეულის მუნიციპალიტეტის გამგეობამ და სოფლის მეურნეობის სამინისტრომ შაუმიანში კომპაქტურად ჩასახლებულ დევნილებს ჯაგერის ჯიშის სათესლე ხორბალი საჩუქრად გადასცა. 11,400 კილოგრამი ხორბალი 45 ჰექტარ მიწაზე დაითესება და მისი მოვლისა და აღების უზრუნველყოფასაც მარნეულის მუნიციპალიტეტი უზრუნველყოფს. მათ გადაეცემათ აბსოლუტურად უსასყიდლოდ გამგეობის მიერ მოხდა იმ მიწის დამუშავება, სადაც უნდა დაითესოს ეს ხორბალი. დღეს ჩამოვიტანეთ 11,400 კილოგრამი ხორბალი, რომელიც დაურიგდათ ამ დევნილებს და გამგეობის მიერვე მოხდება მათთვის ამ ხორბლის დათესვა. თესვა დაიწყება ახლა მოკლე ხანში, ამით როგორც კი ამით გამოვა, მაშინათვე დაიწყებს დათესვა. ჩვენ უკვე მზათა გვაქვს ნიადაგის გამონაწური. ეს არის ნიადაგის გამონაწური, ანუ იგივე ნიადაგის ხსნარი. სოფლის მეურნეობის სამინისტრომ მარნეულის მუნიციპალიტეტის მთავარ აგრონომს უნიკალური ხელსაწყო მიწის შემსწავლელი მინი ლაბორატორია საჩუქრად გადასცა. მარნეულის მთავარი აგრონომის განცხადებით მიწის ანალიზი ნებისმიერი მსურველისათვის უფასო იქნება. შედეგად კი შესაძლებელი იქნება დადგინდეს თუ რა სახის კულტურის მოყვანა შესაძლებელი კონკრეტულ ნიადაგზე. სჭირდება იმისათვის, რომ ამ კონკრეტული აპარატის უნიკალურობა მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ შეგვიძლიათ განსაზღვროთ კონკრეტულ ნიადაგზე რა კულტურა შეგვიძლია მოვიყვანოთ, ბოსტნეული კულტურა, მარცვლეული კულტურა თუ ბახჩეული კულტურა. ასევე შეგვიძლია განსაზღვროთ ამ აპარატით თუ რა სტრუქტურის ნიადაგთან გვაქვს საქმე და ასევე შეგვიძლია გაუწიოთ რეკომენდაცია ფერმერს თუ იმ კონკრეტულ სინჯად აღებულ ნიადაგზე ნიადაგში როგორი ტიპის სასუქი უნდა შევიტანოთ. სომხეთის იუსტიციის სამინისტროს წარმომადგენლები და ნოტარიუსები რუსთავის იუსტიციის სახლში იმ სერვისებს გაეცნენ, რომლითაც მოქალაქეები ნოტარიუსთა პალატის არქივში დაცული დოკუმენტაციის დამოწმებული ასლების მოპოვებისას სარგებლობენ. მათი განსაკუთრებული ინტერესი იუსტიციის სამინისტროს ახალი ბრენდის კონცეფციამ გამოიწვია. მეზობელი ქვეყნის დელეგაციის წევრებმა იმ რეფორმების შედეგები შეაფასეს, რომელიც მოქალაქეთა მომსახურების სფეროში გატარდა. განსაკუთრებული ინტერესის საგანია მათი იუსტიციის სახლი, მოგეხსენებათ იუსტიციის სახლში ასევე იმყოფება საქართველოს ნოტარიუსთა პალატის არქივის სამსახურიც არის წარმოდგენილი და მოხსნილია ეს ტერიტორიულობის პრინციპი, ნებისმიერ მოქალაქეს, ნებისმიერ სერვისი, რასაც ნოტარიუსთა პალატა სთავაზობს, შეუძლია მიიღოს იუსტიციის სახლში და მათი დაინტერესება გამოიწვია ამ საკითხმა და ზოგადად იმ სერვისებმა, რასაც ესე სწრაფად და ეფექტურად სთავაზობს იუსტიციის სამინისტრო. აღფრთოვანებული ვარ იმ სერვისებით, რომელსაც იუსტიციის სახლი მოქალაქეებს სთავაზობს. ჩვენს ქვეყანაში მსგავსი გამარტივებული მომსახურება არ არსებობს. ძალიან მიხარია, რომ შესაძლებლობა მოგვეცა საქართველოში ჩამოვსულიყავით და ამ რეფორმების შედეგები თავად შეგვეფასებინა. იუსტიციის სახლში მოქალაქე ნოტარიუსთა პალატის არქივის სერვისით სარგებლობს. პალატის არქივში უფლება მოსილება შეწყვეტილი და გარდაცვლილი ნოტარიუსების სანოტარო დოკუმენტაცია ინახება და ამ დოკუმენტების დამოწმებული ასლები გაიცემა. არქივის დოკუმენტაციის ელექტრონული ბაზის შექმნის შემდეგ აღნიშნული მომსახურების მიღება უკვე ტერიტორიული შეზღუდვის გარეშე შეიძლება. მოქალაქეს ნოტარიუსთა პალატის არქივში დაცული სანოტარო დოკუმენტის დამოწმებული ასლის მიღება როგორც ნოტარიუსთა პალატაში, ასევე იუსტიციის სახლსა და სანოტარო ბიუროებში შეუძლია. სტუმრებს საშუალება ჰქონდათ, რომ დეტალურად გაცნობოდნენ რუსთავის იუსტიციის სახლში არსებულ ყველა სერვის, ასევე მომსახურების სტანდარტებს, თუ როგორ ემსახურებით თითოეულ მოქალაქეს, როგორ არის მომსახურების დარბაზი დაყოფილი და ასე შემდეგ. კოლეგები სომხეთიდან საქართველოს ნოტარიუსთა პალატას ხშირად სტუმრობენ და საერთაშორისო კონფერენციებშიც აქტიურად მონაწილეობენ. ქართულ ნოტარიატში დანერგილი სერვისები მათ დაინტერესებას იწვევს. ქვემო ქართლის რწმუნებულმა წარჩინებულ მოსწავლეებს პრეზიდენტის დაპირებული კომპიუტერების საჩუქრად გადასცა. მარნეულის 4 წარჩინებულ მოსწავლეს ანა შერვაშიძეს, მარიამ მუმლაძეს, ეთერ კაპანაძესა და ლაშა ნადირაძეს კომპიუტერები საზეიმო ვითარებაში გადასცეს. ბავშვების განცხადებით ეს საჩუქარი მოულოდნელი და სტიმულის მომცემია, რის შემდეგაც ისინი კიდევ უფრო მეტი შემართებით აპირებენ სწავლის გაგრძელებას. ჩვენ ბოლო 3 წლის განმავლობაში, ანუ მე-7 და მე-9 კლასის განმავლობაში არ გვყავდა 10-ზე დაბალი ქულა მიღებული და ამიტომ ამან განაპირობა, რომ ჩვენ მოგცეს ეს საჩუქარი, იყო
წაღებული ჩვენი ჟურნალები, შემოწმებული. მოხარული ვარ ამ საჩუქრის გამო და არა მარტო მე, ყველანი ბედნიერები ვართ, რომ ესეთი საჩუქარი მივიღეთ და ამ ყველაფრის გამო მინდა დიდი მადლობა გადაუხადო მშობლებს, მასწავლებლებს და რა თქმა უნდა პრეზიდენტს. კომპიუტერი გადმოგცეს ქალაქ რუსთავში ერთი თვის წინ საზეიმოდ რუსთავობაზე დავით კირკიტაძე ძალიან მოხარული ვარ და მადლობელი ვარ. გამგეობის ყოველკვირეულ თათბირზე საუკეთესო სწავლისათვის წარჩინებული მოსწავლეები მედლებით დააჯილდოვეს. 4 ვერცხლისა და 1 ოქროს medali მარნეულის სხვადასხვა სკოლის 5 საუკეთესო მოსწავლემ მიიღო. მარნეულის მუნიციპალიტეტის გამგებლის განცხადებით, იმ სკოლებს, რომლებსაც წარჩინებული სწავლისათვის მედლები გადაეცათ, სამომავლოდ სხვა საჩუქრებითაც გაანებივრებს და მათი სკოლის დირექტორები ამ საჩუქრებს სურვილისამებრ თვითონ აირჩევენ. იმ მოსწავლეებს კი, რომლებსაც სამომავლოდ ოქროს მედლები გადაეცემათ, გამგეობა მგზავრობის ხარჯების ანაზღაურება სპირდება. ჩვენ შაშან არ ყოლია ოქროს მედალოსანი, ეხლა უკვე შეემატენ ოქროს მედალოსნები, ასე რომ წარმატებები კიდევ წინარე და დარწმუნებული ვარ მომავალ წელს უფრო მეტი მედალოსანი ეყოლება მარნეულის მუნიციპალიტეტს. ჩვენის მხრიდან ყველაფერს ვაკეთებთ, რომ მეტი ყურადღება გამოვიჩინოთ და უფრო მეტი ინტერესი გავუჩინოთ ახალგაზრდებს სწავლისათვის. ამისათვის ჩვენ დავაწესეთ 5 საუკეთესო, ასე ვთქვათ, სკოლა დამთავრებულისათვის ნოუთბუქები, საჩუქრად გადაეცემა უსასყიდოდ, აგრეთვე შეიკრიბება კომისია, რომელსაც დღეს ჩვენ მივშელეთ და კომისია გადაწყვეტს იმ 5 ან მეტი სტუდენტის, ასე ვთქვათ, უფასო მგზავრობას თბილისში, ვინც იქნება ყველაზე წარმატებული და ასევე აუცილებლად დაჯილდოვდებიან სკოლები თვითონ, სკოლის დირექტორები და კლასის ხელმძღვანელები, ვინც კლასიდანაც მეტი ოქროს მედალოსანი და წარმატებული მოსწავლე იქნება. საშუალო საფეხურის განმავლობაში, ანუ მე-10, მე-11 და მე-12 კლასის ნიშნების დაჯამებით ხდება საფეხურის ქულის გამოყვანა. თუ ის ქულა იქნა 10-იანი დამრგვალების გარეშე, ბავშვი იღებს ოქროს მედალს, ხოლო 9 და 8, 9 და 9 ქულაზე იღებს ვერცხლის მედალს. დღევანდელ თათბირზევე გამგებელმა საახალწლო ღონისძიებებთან დაკავშირებითაც ისაუბრა. ახალი წლისათვის მარნეულში ქართული ესტრადის ვარსკვლავების მონაწილეობით რამდენიმე კონცერტის ჩატარება იგეგმება. ჩვენ ბოლო 2 წელია გრანდიოზული კონცერტი აღარ ჩაგვიტარებია. შაშან ჩვენ შაუმიანში დევნილებთან ჩავატარეთ საკმაოდ დიდი კონცერტი და ვაპირებთ, რომ დავუბრუნოთ ის კარგი ტრადიცია, რაც იყო მარნეულში რამოდენიმე წლის უკან და ვპირდებით, რომ მარნეულელებს საახალწლო ძალიან კარგი ზეიმი იქნება. გვეყოლება მოწვეული მომღერლები, ასევე ადგილობრივი ანსამბლები და ვფიქრობთ, რომ ერთ ლამაზ სიამოვნებას ვაჩვენებთ მარნეულელებს. Marneuli icra hakimiyyəti və kənd təsərrüfatı nazirliyi Şamiyanda məskunlaşmış qaçqınlara Cagir növündən olan taxıl hədiyyə etdilər. 11400 kiloqram taxıl 45 hektar torpaq sahəsinə əkiləcək. Onun əkini və biçini ilə də yerli hakimiyyət məşğul olacaq. Taxıl onlara pulsuz verilir. Taxılın əkiləcəyi yer artıq əkilib. Artıq toxumu da gətirmişik. Bu toxum qaçqınlar üçün icra hakimiyyəti tərəfindən əkilir. Qısa zamanda toxumun səpilməsinə başlayacaq. Havalar azca isinsin, artıq başlamalıyıq. ჩვენ უკვე მზათა გვაქვს ნიადაგის გამონაწური. ეს არის ნიადაგის გამონაწური, ანუ იგივე ნიადაგის ხსნარი. Kənd Təsərrüfatı Nazirliyi Marneuli Bələdiyyəsinin baş aqronomuna dəstək oldu. Ona torpağı öyrənəcək mini laboratoriya hədiyyə edildi. Otar Canturiyanın sözlərinə görə torpaq analizi maraqlanan hər kəs üçün pulsuzdur. Torpağı analizdən keçirməklə onda hansı bitkini yetirməyin mümkün olduğunu öyrənmək olar. Bu unikal avadanlığın vasitəsilə konkret torpaqda hansı bitkini əkə biləcəyimizi öyrənə bilərik. Həmçinin fermerlərə məsləhətlər də verə bilərik. Onlara nümunə götürdükləri torpaqda nəyin əkilə biləcəyini söyləyərik.
Ermənistan Ədliyyə Nazirliyinin nümayəndələri və notariusları Rustavinin Ədliyyə evində vətəndaşların Notarius Palatasının arxivində qorunan sənədlərin əslini ala biləcəyi servislərlə tanış oldular. Onların ən çox maraqlarına Ədliyyə Nazirliyinin yeni Brexit konsepsiyası səbəb oldu. Qonşu ölkənin delegasiyası vətəndaşlara xidmət sahəsində keçirilən reformların nəticəsini qiymətləndirdi. განსაკუთრებული ინტერესის საგანია მათი იუსტიციის სახლი. Ədliyyə evi onların xüsusi maraqlarına səbəb oldu. Xatırladım ki, Notar Palatasının arxiv sənədləri də təqdim olunub. Hər bir vətəndaş yaşadığı ərazidən asılı olmayaraq məlumat ala bilər. Ədliyyə evinin vətəndaşlara təklif etdiyi servisləri çox bəyəndim. Bizim ölkədə vətəndaşlara bu cür servislər təqdim olunmur. Sevinirəm ki, bu ölkəyə gəlib reformların nəticələri ilə şəxsən tanış olma imkanım oldu. Ədliyyə evində vətəndaş Ədliyyə Nazirliyinin arxiv xidmətindən istifadə edir. Palata arxivində səlahiyyəti məhdudlaşan vəfat etmiş notariusların notar sənədləri qorunur və bu sənədlərin yoxlanmış nüsxələri verilir. Arxiv sənədlərinin elektron bazasının yaranmasından sonra ərazilərə sərhəd qoymadan xidmət etmək olar. Vətəndaş Notarius Palatası arxivindən saxlanan notar sənədlərin yoxlanmış nüsxəsinin alınması Notarius Palatasında olduğu kimi Ədliyyə evi və Notarius bürosunda da mümkündür. Qonaqlar Rustavi Ədliyyə evinin hər bir servisi ilə tanış oldular. Həmçinin servislərin necə bölünməsi ilə də tanış ola bildilər. Ermənistandan olan həmkarlar Gürcüstan Notarius Palatasında tez-tez olurlar. Beynəlxalq konferensiyalarda da fəal iştirak edirlər. KFMKT müvəkkili fərqlənən şagirdləri prezidentin söz verdiyi dizüstü kompüterlə mükafatlandırdı. Marneolidən isə hədiyyə alanlar siyahısına 4 nəfər Anna Şervaşidze, Məryəm Mumladze, Eter Kapanadze və Laşana Diradzenin adları düşmüşdü. Uşaqların sözlərinə görə hədiyyə gözlənilməz və həvəsləndiricidir. Onlar bundan sonra daha yaxşı oxumağa söz verdilər. Bizim son 3 il ərzində 7, 8, 9-cu siniflərdə ondan aşağı qiymətlərimiz olmayıb. Məhz buna görə də bizə hədiyyələr verdilər. Bu hədiyyəyə görə çox sevinirəm. Hamımız belə hədiyyə almamıza görə xoşbəxtik. Valideynlərə, müəllimlərimizə və prezidentə təşəkkür edirik. İcra Hakimiyyətinin hər həftəlik iclasında Marneoli ictimai məktəblərinin fərqlənən şagirdlərini mükafatlandırdılar. İcra başçısının sözlərinə görə müxtəlif məktəblərdən 15 şagird medal aldı və gələcəkdə əlaçılarının sayı çox olan məktəblərə də hədiyyələr veriləcək ki, bunu da direktorların özləri seçəcək. Qızıl medal sahiblərini isə İcra Hakimiyyəti nəqliyyat haqqı ilə təmin edəcəklər. Ötən ilə nisbətən bu il qızıl medal sahiblərinin sayı artdı. İnanıram ki, gələn il Marneolinin daha çox qızıl medal sahibləri olacaq. Biz gələcəkdə təhsilə daha çox maraq yaratmaq üçün əlimizdən gələni edirik. Gələn ildən məktəbi əla qiymətlərlə bitirənlərə 5 notebook verəcəyik. Komissiya təşkil etmişik. Məhz onlar bu 5 və daha çox uşağı onlar təyin edəcəklər. Məktəb direktorları, sinifindən daha çox əlaçı olan sinif rəhbərləri də mükafatlanacaq. 10, 11 və 12-ci siniflərin qiymətləri cəmlənir və bal hesablanır. Əgər o qiymət tam olmadan 10 olursa, uşaq qızıl medal alır. 9 və 8, 9 və 9 alanlar isə gümüş medal alırlar. İcra başçısı tədbirdə yeni il yenilikləri ilə bağlı da söhbət apardı. Yeni ildə Gürcü estrada nümayəndələrinin iştirakı ilə Marneolidə bir neçə konsertin də keçiriləcəyi planlaşdırılır. 2 ildir təmtəraqlı konsert keçirmirik. Ötən il Şamiyanda qaçqınlarla böyük konsert keçirdik. Qərara gəldik ki, əvvəlki illərdəki kimi bu ildə Marneolidə təmtəraqlı konsertlər keçirək.